ისევ დაძინეთ, რომ თავარი არის დაჟა იყოს გარდაუვალი. ეს საჯარიმო სანქციები, რომელიც მერის ინიციატივით შემოდის, არის ზუსტად მიმართული იმისკენ, რომ იყოს პრევენცია. ეს არის ერთი საკითხი, ერთი მხარე და რაც ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ პრევენცია განვახორციელოთ იმისი, რომ ესეთი უბედური შემთხვევები არ ხდებოდეს და მეორე ეტაპი არის უკვე რაც თქვენ ბრძანეთ, თვითონ დაჟა, რომ ის ადამიანები, ვინც იქნებიან და გამოძიება, ვისაც გამოავლენს, ვის დანაშაულსაც გამოავლენს, ისინი აუცილებლად დაისაჯონ. მე ერთ სტატისტიკურ მონაცემს გეტყვით, რომ იანვრის ბოლო ორი თვის განმავლობაში, როდესაც ახალი მერი მოვიდა და მან პირველ ჩვენ უნდა აღინიშნოს ესეც ალბათ, რომ ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტად დაისახა უსაფრთხოება ამ თვალსაზრისით, მათ შორის შენებლობებზე, დაახლოებით 106, დაახლოებით 106 ობიექტია სამშენებლო დაჯარიმებული მხოლოდ უსაფრთხოების ნორმების დარღვევის გამო. და აქედან 97 არის შეჩერებული გარკვეული პერიოდი. დაახლოებით 1,500,000 ლარი არის გადახდილი უკვე ჯარიმის სახით, უბრალოდ ჯარიმა დაიწერა 1,500,000 ლარზე. ეს საკმაოდ ისეთი შემაშფოთებელი ციფრი.